მზადდება თქვენ სინაში გამოსასვლელად. ეს გახლავთ ბრიმა ჭიტანავა, მისი პირადი ნომერია 24, რომელიც უნდა გამოგზავნოს 12 კაცზე. მისი დღევანდელი დავალებაა თავისუფალი თემა და წარმოგვიდგენს სიმღერას სახელწოდებით ლუნა ტუ ალექსანდრე საფინას რეპერტუარიდან. წარმატებებს გისურვებთ ბრიმა. Attraverso i sergoli, han soltanto il cielo per raggiungerti, verbo per poeti che non scrivo, e che loro sempre spesso vedono, la commesso spiri di chi sfasi, ma e regalo sono non i anima. Una che mi guardia desa quanti sono canti de modernità e le centro dove la verità fabbro in luce dentro questo cuore mi questo cuore d'uomo che non sa non sa che l'amore va con il dolore come un fuoco di mamma mia. Attraverso i servoli han soldato il cielo per raggiungerti porto per poeti che non scrivono e che loro sempre spesso vedono quando mi sospiri di chi spazi ma e regali un sonno non mi anima una che mi guardia questa storia che l'amore va con dono dolore come un fuoco che va a bruciare l'anima მადლობა ჩვენ შეხვედრებისთვის ჯიურიკო ხაზეა რომელსაც მე დისემონები ჩვენ სალმები რომლის ვინაობასაც ჩვენ შეგნებულად არ ვასახელებთ პირდაპირ ეთერში მოგესალმებით და გისმენთ მოგესალმებით დილამშვიდობით დილამშვიდობისა დილამშვიდობისა დიდი მადლობა რომ გვიყურეთ მოდით შევაფასოთ საერთოდ ჯამში დღევანდელი დღე ჩვენი დრო ძალიან ცოტაა მე ვიცი რომ ძალიან ცოტაა დრო და ამიტომ მაქსიმალური ოპტიმიზმი გითხრათ ძალიან მადლობა და ყველა მონაწილეს გადავყადო ეს მათი შრომაა და ძალიან მიხარია რომ უყვართ მუსიკა მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ისიც რომ მათ კაცებს უფრო კიდევ უფრო სერიოზულად მოიგინონ იმას რასაც აკეთებენ მუსიკას კერძოდ ვოკალთან მუშაობა შეიძლება ძალიან დიდი შრომა ეს არის კოლოსალური საშრომი რამ და ამიტომ მინდა ხოლო რომ კიდევ უფრო სერიოზულად მოიგინონ ამ ყველაფერს არის ინტონირების ძალიან დიდი პრობლემა მე არ ვიცი შეიძლება სტუდიაში გახმოვანების პრობლემაც არის და ამიტომ იყო მაგრამ რაც გავიგე მე ვალდებული ვარ ის თქვა დაბლებში საკმაოდ დიდი პრობლემაა და ამას მიაქციეთ ყურადღება და
და დიმას მინდა უთხრა რომ ძალიან კარგი იქნება და სასურველი იქნება რომ ის კონსერვატორიისთვის მომზადოს მას აქვს ყველა მონაცემი ძალიან დიდი მადლობა